ეთერში მუშაობას. მოხდება თუ არა სვიატოსლავ მელაის ექსტრადირება უკრაინაში ორმხრივ მოლაპარაკებას ხელს მელაის მოქალაქეობა უშლის. წითელი ცირკულარი ძებნილს ერთი კვირის წინ პრეზიდენტმა საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭა. უპრეცედენტო შემთხვევა ჰქონდა თუ არა მიხეილ სააკაშვილს პატიმრისა და ინტერპოლის მიერ ძებნილისთვის მოქალაქეობის მინიჭების უფლება. სვიატოსლავ მელაის დანაშაულზე ქრონიკასთან კიევის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი იაკობ ტაბაჩნიკი საუბრობს. ეს ბრძანებულება საქართველოს პრეზიდენტმა 21 თებერვალს გამოსცა. პირიქი, რომელმაც ამ დოკუმენტის მიხედვით საქართველოს მოქალაქეობა მიიღო, წითელი ცირკულარით ძებნილი ქართველი სამართალდამცავების მიერ სამი თვის წინ დაკავებული უკრაინის მოქალაქე სვიატოსლავ მელაია. უკრაინის პროკურატურა მომღერალ ივანა მელაის მამას ბრალს თაღლითობასა და მოტყუების გზით განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვისი ქონების დაუფლებაში სდებს. გამოძიების ინფორმაციით მელაიმ მეუღლესთან ერთად უკრაინის მოქალაქის უმაღლესი საბჭოს დეპუტატის იაკობ ტაბაჩნიკის კუთვნილი რამდენიმე მილიონი გრივნა მიითვისა. დღეს დაზარალებული ქრონიკასთან საუბრისას საქმის დეტალებს იხსენებს. ჩემთან მოვიდა საქართველოს ელჩი უკრაინაში და გადმომცა საქართველოს უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელის დანაბარები იმასთან დაკავშირებით, რომ მე ცუდად არ მოგცეოდი ივანა მელაის ოჯახის წევრებს. მე მას განუმარტე, რომ მხოლოდ ჩემი კუთვნილი თანხის დაბრუნებას ვცდილობდი. პრეზიდენტს აქვს უფლება მოქალაქეობა ნებისმიერ პირს მიანიჭოს, თუმცა თუ ის ასეთი სამართლიანია, მე არ მესმის მისი გადაწყვეტილება. თუ დღეს საქართველოს კანონს ივანა მელაი არეგულირებს, მაშინ ძალიან წუხარ ამის გამო. მას შემდეგ, რაც ქართველმა სამართალდამცავებმა სვიატოსლავ მელაი დააკავეს, მის ექსტრადირებასთან დაკავშირებით საქართველო უკრაინას შორის სისტემატიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. თუმცა ქართველი და უკრაინელი პროკურორების განცხადებით, ივანა მელაის მამის ახლად შეძენილი მოქალაქეობა სამართალდამცავებს პრობლემებს უქმნის. ისე ჭმიტანილია თაღლითობაში არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ მას მიესაჯოს პატიმრობა. არ მესმის პატიმარს, როგორ მისცეს მოქალაქეობა. ეს ართულებს ექსტრადირების პროცესს, რომელიც ჩვენს ქვეყნებს შორის მიმდინარეობს და ჯერჯერობით არ ვიცი, როგორ დასრულდება. ამ პოზიციას თბილისის მთავარ პროკურატურაშიც იზიარებენ. ირაკლი ჩილინგარაშვილის განცხადებით, პატიმრისთვის მოქალაქეობის მინიჭება უპრეცედენტო შემთხვევაა და ამასთან დაკავშირებით პროკურატურა მიხეილ სააკაშვილს ოფიციალური წერილით უკვე მიმართა. მოქმედი კანონმდებლობის თანახმად პრეზიდენტს აქვს უფლებამოსილება, ექსკლუზიური უფლებამოსილება იმ შემთხვევაში, თუ პირს აქვს ქვეყნის წინაშე ღვაწლი, ან თუ გამომდინარეობს ეს ყველაფერი სახელმწიფო ინტერესებიდან, უცხო ქვეყნის მოქალაქეს მიანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა. პრეზიდენტმა გამოიყენა მოცემულ შემთხვევაში ეს უფლება. თუმცა გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ პირი, რომელსაც ენიჭება მოქალაქეობა, ამ ორ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს. სწორედ ამ მიზნით საქართველოს მთავარმა პროკურატურამ საქართველოს პრეზიდენტს მიმართა წერილობითი თხოვნით, რათა გამგვიმართოს, თუ რა გარემოების და დაყრდნობით, რა სამსახურების სახელმწიფოებრივი ღვაწლისათვის ან რა სახელმწიფოებრივი ინტერესებისათვის მან გამოიყენა მისი ექსკლუზიური უფლება და მელაის მიანიჭა საქართველოს მოქალაქეობა. პროკურატურისთვის ოფიციალური წერილიც ჯერ არ უპასუხია, თუმცა სვიატოსლავ მელაისთვის მოქალაქეობის მინიჭება და მის წინააღმდეგ მიმდინარე გამოძიება აქტუალური თემა იყო პრეზიდენტის ჟურნალისტებთან შეხვედრისას. მე მინდა გითხრათ, რომ ყველა ეს განცხადება მოქალაქეობის თაობაზე კადის ძალიან სერიოზულ ფილტრზე, როგორც შეწყალების თაობაზე, ეს არასოდეს არ არის პრეზიდენტის ერთპიროვნული გადაწყვეტილება. მე ქონია გამონაკლისი, როცა გამიკეთებ ერთპიროვნული გადაწყვეტილება, მაგალითად ზატლერსი საპატიო მოქალაქეობა ლატვიის ყოფილი პრეზიდენტი, სადაც მე თვითონ ვიცი, რას ბოლომდე ჩამოყალიბებული არავის აზრიან მაინტერესებს. ყველა დანარჩენი აქ არის კომისია და ეს კომისია იხილავს პოლიტიკურ მიზნად შეწოლებას, ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. არასოდეს ეს არ არის პიროვნული, ყოველთვის ამოვდივართ იმიდან, ჰუმანიტარული ეროვნული ინტერესები და ქვეყნის პრესტიჟი და რა არის კარგი საქართველოსთვის. ეს არის კარგი ინსტრუმენტი მოქალაქეობის მინიჭება, ბევრად ჯერ გამოგვიყენებს სწორად, ზოგჯერ გამოგვიყენები არასწორადაც მაგას ვახიარებ, მაგრამ საბოლოო ჯამში მხოლოდ სასარგებელი მოუტანი ამას. რაც უფრო მოქნილი იქნება და ეს პრეზიდენტს რჩება მომავალთავრობაში, ეს იქნება კარგი.